დაიწყო კიდევ ერთი ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია და გურამიშვილის გამზირზე მაცხოვრებელ მოსახლეობას მოემსახურება. Გვერდით არის ძველი ბაღი, თუმცა საკმაოდ დიდია მოთხოვნა და შესაბამისად ეს ბაღი ვერ იტევდა ბავშვებს, ამიტომ მის მომიჯნავედ დავიწყეთ ახალი ბაღის მშენებლობა, რათა ერთი წლის თავზე დავასრულოთ მშენებლობა და მივიღოთ ყველა ის ბავშვი, რომელიც ელოდება ახალ საბავშვო ბაღს. ეს არის მესამე საბავშვო ბაღი, რომელიც ნაძალდევის რაიონში ჩვენ დავიწყეთ წელს. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ტერიტორიისთვის, ამ დასახლებისთვის ამ საბავშვო ბაღის მშენებლობა. Აქ იქნება 8 ჯგუფი, დასაქმდება 50-ზე მეტი ადამიანი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მინდა გითხრათ, ადაპტირებული იქნება სპეციალური საჭიროების მქონე აღსაზრდელებისათვის. Thank you.